საწარმო თავისი სირთულიდან გამომდინარე და საწარმო პროცესებიდან გამომდინარე გარკვეულ რეგულაციებს საჭიროებდა. ეს არის გარემოს კუთხით ნებართვის აღება, საქმიანობის უსაფრთხოების და ასე შემდეგ და დაახლოებით ალბათ წელიწად-ნახევარია ამ პროცესშია ეს საწარმო ჩართული. დღეს ჩვენ უკვე მოვედით და ვნახეთ, რომ საწარმოს პირველი ეტაპი დასრულებული აქვს. ამ პირველ ეტაპში იგულისხმება დაახლოებით 16 მილიონამდე ინვესტიცია, 32 ადამიანი დასაქმებული და პირველადი გადამუშავების ნედლეულით მიღებული ბიტუმი, რომელიც იყენება საგზაო, ესე იგი, ინფრასტრუქტურის მოსაწესრიგებლად. მნიშვნელოვანი იმდენად არის და სტრატეგიულია ჩვენი ქვეყნისთვის და რა თქმა უნდა ქალაქსაც განსაკუთრებულად წარმოაჩენს, იმიტომ რომ ადრეულ პერიოდში და არც რამოდენიმე წლის უკან ფაქტიურად საქართველოში ბიტუმის საწარმო არ არსებობდა და ჩვენ მივიღეთ ახალი ტექნოლოგიებით აღჭურული ახალი საწარმო, რომელიც მეორე და მესამე ეტაპის ინვესტიციების განხორციელების შემდგომ იქნება ერთ-ერთი გამართული თანამედროვე ახალი ტექნოლოგიების საწარმო, რომელსაც ალბათ ანალოგი ამიერკავკასიაში არ ეყოლა. რუსთავში ახლახანს გაიხსნა აწარმოე საქართველოს ხარში დგომით და იმ პროექტის სიკეთეების გამოყენებით რუსთავ ოილი, ბიტუმის გადამამუშავებელი მაღალტექნოლოგიური ქარხანა, რომელიც ერთადერთია ამ ეტაპზე საქართველოში, მოგეხსენებათ, ეს პროდუქტი სრულად შემოდის იმპორტზე სხვადასხვა ქვეყნებიდან და ეს არის საწარმო, რომელიც ამ წუთში ქართული ინვესტიციით ხორციელდება. დახარჯული ამ ეტაპისთვის 16 მილიონი ლარი პირველ ეტაპზე და არის სხვა განვითარებები კიდევ შემდგომში პერსპექტიული და სრულად დაფინანსება იქნება დაახლოებით 30 მილიონ დოლარზე მეტი. ეს არის საწარმო, რომელიც უახლოეს პერიოდში სრულად დააკმაყოფილებს საქართველოს მოთხოვნას ბიტუმზე და შემდეგ უკვე გაჩნდება პერსპექტივა ჩვენი პროდუქციის ექსპორტზე გატანის, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი. და ყველაზე მნიშვნელოვანი კიდევ ერთი დეტალი ის არის, რომ ამ ქარხნის გაფართოებასთან ერთად ხელმძღვანელობა ორიენტირებულია ალტერნატიულ ენერგეტიკულ წყაროებზე, რომ ჩაანაცვლოს ტრადიციული ენერგეტიკული სიმძლავრეები მზისა და ქარის ენერგიით, რაც ასევე ძალიან ეკოლოგიურად დროული გამოძახილია ქალაქისთვის. ეს არის პირველი ეტაპი წარმოების და შემდგომ ეტაპზე, რომელიც როცა მეორე ეტაპი იქნება, ეს მეორე ეტაპი იქნება უკვე მაზუტის გადამუშავებიდან უდრონისა და ბიტუმის წარმოება და ასევე საბაზო ზეთების წარმოება. ქარხნის წარმადობა არის, ჩვენ შესაძლებლობა გვაქვს, რომ ვაწარმოოთ საგზაო ბიტუმი დაახლოებით 120-150,000 ტონა წელიწადში. პანდემიის პერიოდში ჩვენ ქონდა მუშაობის უფლება, შესაბამისი რეგულაციების დაცვას ვაკეთებდით და შესაბამისად წარმოება არ გაჩერებულა.